Ამ დღეებში ცნობილი გახდა, რომ ჯენიფერ ლოპესისა და ალექს როდრიგესის ცეცხლოვანი რომანი სულ მალე ქორწილით დაგურგვინდება. იმ ფონზე, როცა მედიამ 15 კარატიანი ბრილიანტის ბეჭდის ფასი უკვე გაარკვია, თაყვანის მცემლებს ისღადარჩათ შეეტყოთ, ვინ იქნებოდა ჯეილოს ხელის მომკიდე ქორწილში. გაირკვა, რომ მეჯვარის ვინაობა 49 წლის შემსრულებელმა ჯერ კიდევ მაშინ გაამხილა, როცა ქსელში ნიშნობის შესახებ განაცხადა. ფოტოზე, რომელიც ამერიკელმა მომღერალმა გამოაქვეყნა, მხოლოდ ერთი პიროვნება იყო მონიშნული, რომელიც ელენ დე ჯენერესია. აღსანიშნავია, რომ ლეგენდარული ტელეწამყვანი სწრაფად გამოეხმაურა პოსტს და აღნიშნა, რომ ის მთელი საღამოს განმავლობაში პატარძლის გვერდით იდგებოდა. ცნობისთვის 61 წლის სატელევიზიო სახე პირველი იყო, რომელმაც ვარსკვლავური წყვილის მოახლოებული ნიშნობის შესახებ ისაუბრა. ნაომი კემბელისა და ლიამ პეინის შესაძლო რომანი კვლავ მედიის განსახილველ თემად რჩება. იმ ფონზე, როცა წყვილი საკუთარ ურთიერთობაზე საჯაროდ არ საუბრობს, ქსელში სულ უფრო მეტი ფაქტი ვრცელდება, რომლებიც ხაზს მათ ერთად ყოფნას უსვამს. ამ დღეებში 48 წლის სუპერმოდელი და 25 წლის შემსრულებელი ჰონგ-კონგში ერთდროულად ორ სხვადასხვა ღონისძიებაზე დააფიქსირეს. უნდა აღინიშნოს, რომ შავი პანტერა და One Direction-ის ex წევრი ფოტოებზე ცალ-ცალკე პოზირებენ. თუმცა ლოკაცია ორი შემთხვევაში ერთია. შეგახსენებთ, რომ ახლახან ნაომი კემბელი ჯონათან როსის შოუს სტუმრობდა, სადაც მის შესახებ ბოლოდროინდელ გავრცელებულ ჭორებზე ისაუბრა. ჯასტინ ბიბერი სულიერ მდგომარეობაზე პირველად ალაპარაკდა. ინფორმაცია იმის შესახებ, რომ JB-ს მენტალური პრობლემები აწუხებს, პრესაში თებერვალში გავრცელდა. ახლახან 24 წლის შემსრულებელმა ინსტაგრამზე 2016 წლის ფოტო გამოაქვეყნა. ფოტოზე ახალგაზრდა მომღერალს Tupac-ის პრინტიანი მაისური აცია და Kanye West-თან და მენეჯერთან Scooter Braun-თან ერთად არაფხიზელ მდგომარეობაში პოზირებს. მინდა ჩემ შესახებ გიამბოთ. იმედი მაქვს, ჩემი სიტყვები თქვენს გულებში გამოხმაურებას ვეფს. მე ახლა ძალიან უცნაურ მდგომარეობაში ვიმყოფები. თავს დაკარგულად ვგრძნობ. ვიმედოვნებ, რომ ყველაფერი კარგად იქნება. გთხოვთ, ჩემთვის ილოცოთ, ღმერთი შეისმენს თქვენს ვეტრებას. დაწერა პოსტზე კანადელმა მუსიკოსმა. შეგახსენებთ, რომ 2017 წლის ივლისიდან ოქტომბრის ჩათვლით გასამართი მეოთხე სტუდიური ალბომის Purpose მხარდასაჭერი ტურნეს კონცერტები ჯასტინ ბიბერმა სწორედ ფსიქიკური აშლილობის მიზეზით გაუქმა.